ქართული ოცნების კასპის ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ კასპის ცემენტის ქარხანასთან საპროტესტო აქცია გამართა. ახლაგაზრდების განცხადებით ცემენტის ქარხნის ხელმძღვანელობა ნაკისრ ვალდებულებებს არასრულებს. კერძოდ პერიოდულად არ იცვლება ფილტრები, რის გამოც გამოყოფილი მტვერი ენდოკრინოლოგიურ და ონკოლოგიურ საფრთხეს უქმნის მოსახლეობას. ამასთან კოალიციის წევრების განცხადებით ქარხანაში დასაქმებული ადგილობრივების რაოდენობა ყოველწლიურად მცირდება. კასპელების უმეტესობა არის დაავადებული ენდოკრინოლოგიური დაავადებებით, ონკოლოგიური დაავადებებით, ფილტრების დაავადებებით, რაც აი ყოველგვარ მასშტაბებს ცილდება ეს მონაცემები. პროცენტულად არცერთ რაიონში არ არის იმდენი ონკოლოგიური დაავადებით დაავადებული ადამიანი, რამდენიც არის კასპის რაიონში. რესპუბლიკის სხვადასხვა სამედიცინო ინსტანციებში დაფიქსირებულია, რომ აქ კიბოს მომატება არის გაცილებით, მაგრამ მაღალი და გულსის ძარღვთა დაავადებებია მომატებული, აი გაცილებით დიდი პროცენტი.